Economicuri crizisis ponzem tavrobandi da saulur media sa finanseps. Amishe sahab informatia parlamentii opozitiist avreb magajgeres. Informatiist garot kimat ert-erti arasam tavrobo organizatia da asaheles. Romlis kuleobshis chanishnuli rom sakartolosum tavroba gada sahadebis gadam khtel taharze. Im media sa shualebebs a finanseps romlebit sidul vilis enit saubrobende kueganashi anti da sauluri kursis propagandas ats armoeben. Romlis tavroba tsalkeulis. Სამინისტროები აფინანსებენ ისეთ მედია საშუალებებს, რომლებიც გამოირჩევიან სიძულვილის ენის გაღვივებით და ანტიდასავლური პრორუსული პროპაგანდით. ესეთი არის მედია კავშირი ობიექტივი და ცალკეული სამინისტროები აფინანსებენ მას. მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვათ იმას, რომ და შევასწროთ სენატ საზოგადოებას, რომ ივანიშვილი პირდაპირ ითხოვდა, რომ გურჯანაძე და ასევე ნაშვილი ყოფილიყვნენ მისი ოპოზიცია, მას სურს ოპოზიცია, რომელიც არის ღიად ანტიდასავლური და არის ასევე პრორუსული, მაშინ როდესაც ადამიანებს უჭირთ, ქვეყანა არის ღრმა ეკონომიკურ კრიზისში. არსებობს ევროსაბჭოს ძალიან კონკრეტული მოთხოვნა და სტანდარტი, რომ არ შეიძლება გადასახადის გადამხდელთა ფულით ფინანსდებოდნენ ის მედია საშუალებები, რომლებიც არცელებენ სიძულვილის ენას და მოუწოდებენ ძალადობისკენ. ეს მედია საშუალებები არამხოლოდ სიძულვილის ენას არცელებენ, არამედ აწარმოებენ ღიად ანტიდასავლურ პროპაგანდას, ღიად პრორუსულ პროპაგანდას, ღია საფრთხეს უქმნიან საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების საფუძვლებს და წარმოადგენენ კრემლის ეგრეთ წოდებული რბილი ძალის კამპანიაში, რომელიც გააქტიურებულია ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან ინსტრუმენტ საქართველოში.